საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ეს არის ახალი 6-ე დღის სიახლეებს. მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. კულტურის მინისტრის სკანდალური განცხადება სისულელე-ასე უწოდებს ნიკარურუა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის ფრაზას და მას თანამდებობიდან გადადგომას ურჩევს. რურუას რიკარდო მილიორის განცხადება, რომ საარჩევნო კამპანიაში ცოტა ლენინიზმია უადგილოდ ეჩვენება. მისი გამომთქმელის მოტივაციას კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენებდი. თუმას ასეთი შთაბეჭდილება დარჩა საქართველოზე, უმჯობესია პოსტზე აღარ იყოს, განაცხადა მინისტრმა. ახლა ის განცხადება, რომელიც რურუას გაღიზიანების მიზეზი გახდა. არ გვინდა ბრმები ვიყო და არ დავინახოთ პრობლემები ამ ქვეყანაში. ცოტა ლენინიზმია საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანი მტრის განადგურების მცდელობა და არა პროგრამის წარდგენა, თქვა გუშინ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა. წრეში აქ არასოდეს არ იგულისხმება ხოლმე ჩვენი თანამოქალაქეები, იგულისხმება სრულად განწყობილი ქვეყანა, რუსეთის იმპერია, რომელიც ცდილობს, რომ გახდეს ისე სრულყოფილი იმპერია, ანუ შეიძინოს დაკარგული კოლონიები და ასეთ იყოს საქართველო 250 წელი და რუსეთი აქ თავისი მარიონეტების დახმარებით ცდილობს აღადგინოს კონტროლი. თომას ვინმე ეძახის ლენინეს? ხერხული გამოთქმა ჩემ გეთახმებით, გამოთქმა აბსოლუტურად უადგილოდ მაჩნია, თუ ასე მოიხსენია ვინმე მომსწრენგან ისმენ და დაწყნებული ვარო ალბათ ეს ტერმინი გამოიყენეს, მაგრამ აბსოლუტურად ამას არ ვეთახმები. ეს რული სისულელე და გამომთქმელის მოტივაციას დავაყენებდი კითხვის ნიშნის ქვეშ. ლენინიზმი ან კარგად არ იცის რა არის, იმიტომ რომ ამის ისტორიული ფაქტები არსებობენ. ლენინიზმი ნიშნავს არა თავისუფალ ქვეყანას, არანაირ შეჯიბრებით თუნარიანობას, სიტყვის თავისუფლების აბსოლუტურად არყოფნას და პოლიტიკური ოპონენტების პირდაპირ დახმარებას. მას თუ ასე შეჯიბრება დარჩა საქართველოზე, ეს ადამიანი უმჯობესია აღარ იყოს ასამბლეის პრეზიდენტზე საუბარი. არა აქვს მნიშვნელობა. სისულელე სისულელეა ნებისმიერი ადამიანისგან ეპირადა თამას ისეულ. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადება არც მართველ პარტიას არ მოეწონა. კონკურენტი პარტიის ლობისტების მიერ მიწოდებული არასწორი ინფორმაცია, ასე აფასებს მართველი გუნდი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის მწვავე შეფასებებს. ჩიორა თაქთაქიშვილი არ გამორიცხავს, რომ ინფორმაცია, რომელსაც კონკრეტული პარტიის ლობისტები საერთაშორისო დამკვირვებლებს აწვდიან, არასწორია. ნაციონალური მოძრაობის პრეს-სპიკერი აქცენტს ასამბლეის განცხადების მხოლოდ იმ ნაწილზე აკეთებს, სადაც ეუთოს დელეგაცია ხელისუფლების დადებით მხარეებზე საუბრობს. შეგახსენებთ, რომ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ საქართველოში ვიზიტი მწვავე გამოსვლით დაასრულა და სასამართლოსა და სახელმწიფო აუდიტის ქმედებებს შემაშფოთებელი უწოდა. მნიშვნელოვანი არის, რომ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ ხაზი გაუსვა იმ წარმატებებს, რომელსაც საქართველომ მიაღწია 2008 წლის არჩევნების შემდგომ. ხაზი გაესვა მთელ რიგ აშკარა ძალისხმევას, რომელიც მიმართული იყო საარჩევნო სიების დაზუსტებისკენ, რომელიც მიმართული იყო წინა საარჩევნო კამპანიის დაფინანსების გამჭვირვალობის უზრუნველსაყოფა. განსაკუთრებული ყურადღება არის გამოსამახულებელი იმ ფაქტზე, რომ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება ის ინფორმაცია, რომელიც წარდგენილი არის საერთაშორისო დამკვირვებლების ის კონკრეტული პარტიის ლობისტების მიერ არ არის ზუსტი. ოპოზიცია კი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის შენიშვნებს ეთანხმება. ობიექტური და მოვლენების ადეკვატური შეფასება, ასე ეხმაურება ქართული ოცნება დელეგაციის წევრთა მწვავე გამოსვლას. ეუთოში საქართველოს ყოფილი ელჩი და კოალიციის წევრი ვიქტორ დოლიძე ამბობს, რომ ასამბლეის გამოსვლა კონკრეტულ ფაქტებზე იყო დაყრდნობილი. იმ აზრს, რომ სახელმწიფო აუდიტი ქართული ოცნების მიმართ არაობიექტური ნაციონალური მოძრაობის მიმართ კი შედარებით ნეიტრალურია, ქრისტიან დემოკრატებიც ეთანხმებიან. მინდა გითხრათ, უფრო მძაფრიც იქნება მომავალში, მაგრამ მაგაზე მეტი რაღა უნდა თქვას. ესეთი სერიოზული, ესეთი უმთავრესი საარჩევნო, მოდით ესე ვთქვათ, ევროპაში ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა და პრეზიდენტმა ამავე დროს, როგორიც არის ლენინიზმი, უწოდა მან დევანდელ ვითარებას. ბუნებრივია, ეს არანაირად ისეთი სუბიექტურ დამოკიდებულებას ეს არ უკავშირდება, ეს აბსოლუტურად ობიექტური და რეალისტური დამოკიდებულებაა ჩემი აზრით, რომელიც გამომდინარეობს ყოველდღიურ ხელისუფლებიდან. სასამართლო და აუდიტის სამსახურთან დაკავშირებით ბუნებრივია, ეს არის ის, რასაც ჩვენ ქრისტიან დემოკრატები ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თავი არის ის, რომ ეს ინსტიტუტები, რომელიც უნდა იყოს მიუკერძოებელი, სამწუხაროდ არ არის მიუკერძოებელი, სამწუხაროდ კონკრეტული მხარე უკავიათ, იმიტომ რომ თუ კი კონკრეტულ შემთხვევაში არსებობს სამართლებრივი საფუძველი კონკრეტული პარტიის დაჯარიმების დასჯის, ასეთივე სამართლებრივი საფუძვლები არსებობს ხოლმე მეორე, ანუ მართველი პარტიის დასჯის, მაგრამ ამას ჩვენ ვერ ვხედავთ.
უკავშირდება თუ არა ეუთოს დელეგაციის მწვავე შეფასებებს როსტომეფის სასახლესთან დაწყებული სამუშაოები. რეაგირება 8 თვის მერე. ქართული ოცნების ცენტრალური ოფისის გარშემო ღობის აღება დაიწყეს. მერიის დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებს ერეკლეს მოედნიდან ის სამშენებლო ნარჩენები და ნაგავიც გააქვთ, რომლის გატანის უფლებას ქალაქის მთავრობა კოალიციას თვეების განმავლობაში არაძლევდა. დღეს დილით კი ქართული ოცნების ოფისთან დასუფთავების სამსახური მივიდა და სამშენებლო მასალებისა და ნაგვის გადანა დაიწყო. ტერიტორიის დასუფთავება ახლაც მიმდინარეობს. რატომ შლიან ღობეს და რატომ გააქვთ სამშენებლო ნარჩენები 8 თვის შემდეგ, მერის წარმომადგენლები ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებენ. ქართული ოცნება კი ღობის მოშლასა და ნარჩენების გატანა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ბოლო გამოსვლას უკავშირებს. მაია ფანჯიკიძე დარწმუნებულია, რომ მერიის რეაგირება დელეგაციის გუშინდელ შენიშვნებს მოხვა. კოალიცია ცენტრალური ოფისის მიმდებარე ტერიტორიის დასუფთავებას თვეების განმავლობაში ითხოვდა და ამ თხოვნით მერიას არაერთხელ მიმართა. ფანჯიკიძის განმარტებით ქალაქის მთავრობას ნარჩენები არც თავად გაჰქონდა და მათი გატანის უფლებას არც ქართული ოცნების წარმომადგენლებს არ აძლევდა. ამას წინ უძღოდა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადება, რომელიც იყო ასევე ძალიან მკაცრი და მას დაემატა შემდეგ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადება. სწორედ ამან განაპირობა ის, რომ მათ რამდენიმე ისეთი ქმედება განახორციელეს ამის შემდეგ, რომელიც აუცილებლად უკავშირდება ამ ზეწოლას. ეს არის გადაწყვეტილების მიღება, რომ გაენთავისუფლებინათ ჩვენი ოფისის მიმდებარე ტერიტორია ნაგვისგან და მოეშალათ ის ღობე, რომელიც ამდენი ხანი ხელს გვიშლიდა შენობაში ნორმალურად შემოსვლაში. წინასაარჩევნო გარემოს კრიტიკულად აფასებს Times-ის ოპოზიციის პრეტენზიები ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება ზეწოლის კონკრეტული ფაქტები მედიაზე. გავლენიანი გამოცემა მიხელ სააკაშვილსა და მოახლოებულ არჩევნებზე წერს ნაწყვეტი პუბლიკაციიდან. ბოლო საპარლამენტო არჩევნებისას გამოითქვა დასაბუთებული პრეტენზიები, რომ ხელისუფლება სახელმწიფოს მიერ მართულ მედიასა და ადმინისტრაციულ რესურსს იყენებდა იმისთვის, რომ მართველი პარტიისთვის ქულები დაეწერა. ახლა ოპოზიცია გამოთქვამს პრეტენზიებს, რომ პრეზიდენტი და მისი პარტია ოპოზიციის შესაძლებლობებს მათი ფინანსების დაყადაღებით ძირს უთხრის. წერს ავტორი და მოახლოებული არჩევნების მნიშვნელობას უსვამს ხას. საქართველოს რეპუტაცია და დასავლეთის მიერ მისი მხარდაჭერა გადამწყვეტად დამოკიდებულია მის უნარზე ზედმიწევნით შეასრულოს დემოკრატიის წესები. იმისათვის, რომ სააკაშვილმა და მისმა შემცვლელებმა ისარგებლონ სრული მხარდაჭერით, მათ უნდა შემოგთავაზონ რაიმე უკეთესი, ვიდრე მტკივნეული უკუსვლა ავტორიტარიანიზმში და პოლიტიკურ კორუფციაში. ოქტომბრის არჩევნები უნდა იყოს სამართლიანი. საქართველოს დემოკრატიულმა პრეზიდენტმა ბევრ რამეზე უნდა ინერვიულოს იმ საჭიროებების გარდა, რაც პატარა ქვეყნის მართვა სჭირდება. ერთ-ერთი მათგანი კი არის იმის ცოდნა, თუ როდის უნდა წახვიდე. კომპანია ბურჯი ლევან ბეჟაშვილის მეჯვარე მიყიდა. ამ ინფორმაციას ინტერნეტ პორტალი ნეტგაზეთი არცელებს. გამოცემის ცნობით, კომპანია გამას ხელმძღვანელი სახელმწიფო აუდიტის ყოფილი თავმჯდომარის მეჯვარეა. საუბარია გიორგი ყავლაშვილზე, რომელმაც აუქციონზე გატანილი ბურჯი 8 მილიონ ლარად შეიძინა. ნეტგაზეთის ცნობით, ყავლაშვილი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი შემომწირვალიც არის. მან 1 აგვისტოს პარტიას 50,000 ლარი გადაურიცხა. შეგახსენებთ, რომ კომპანია გამა 26 ივლისს, ანუ ბურჯის აუქციონზე გატანის შემდეგ დარეგისტრირდა. თავად ყავლაშვილი ხელისუფლებასთან კავშირს კატეგორიულად უარყოფს. ის აცხადებს, რომ გამას ქართველი და უცხოელი დამფუძნებლები ჰყავს, რომლებსაც გამოჩენა თავად არ სურდათ და სწორედ ამის გამო მიმართეს გიორგი ყავლაშვილს. ნოდარ ხადურის 320 ლარის გამო დაკითხეს ქართული ოცნების წევრმა სახელმწიფო აუდიტის შენობა უკვე დატოვა. კოალიციის წევრი ამბობს, რომ ფინანსური მონიტორინგი სამსახურს აინტერესებდა. რა შემოსავლები აქვს მას და რა წყაროდან გაიღო წინაპარასკევს 320 ლარი? საუბარია იმ თანხაზე, რომელიც ხადურმა ერთი კვირის წინ ქართული ოცნების საარჩევნო მაისურების გამბაჟებისას გადაიხადა. იმის გამო, რომ კოალიციის წევრი სუბიექტები საბანკო ანგარიშებს ინკასოედო, ნოდარ ხადურმა 320 ლარი საკუთარი სახელფასო დანაზოგიდან დახარჯა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურში ქართული ოცნების წევრის დაკითხვას თავად ნათია მოგელაძეც ესწრებოდა. მე მათ მივაწოდე სრული ინფორმაცია ჩემი შემოსავლების შესახებ და მათ არ გასჩენიათ დამატებითი კითხვები ჩემს შემოსავლებთან დაკავშირებით. განსაკუთრებული ინტერესი მათი გამოიჭრა ჩემს მიერ ერთი კვირის წინ 17 აგვისტოს განხორციელებულმა ოპერაციამ, როდესაც მე 330 ლარი და 40 თეთრი გადავიხადე სახელმწიფო ბიუჯეტში და ეს თანხა მიმართეთ მაშინ კოალიცია ქართული ოცნების ბრენდირებული მაისურების გამბაჟებისათვის საჭირო საბაჟო მოსაკლების გადასახდელად.
და კიდევ ერთი ჯარიმა ცნობილი ხდება, რომ ქართული ოცნების წევრ ნიკოლოზ ლაფერაშვილს სასამართლომ 4000-ლარიანი ჯარიმა გამოუწერა. ბრალდების მხარე ქართული ლაფერაშვილის თავისუფლების 90 დღით აკვეთას მოითხოვდა, თუმცა მოსამართლე დავით პაპუაშვილმა განსაშჯელის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაითვალისწინა და ლაფერაშვილს ადმინისტრაციული პატიმრობა ფულადი ჯარიმით შეუცვალა. ქართული ოცნების წევრი გუშინ საღამოს პოლიციის თანამშრომლებისთვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით დააკავეს. ქართული ოცნება ფაქტს პოლიტიკურ დევნად აფასებს. ბატონ ნიკოლოზის ჯანმრთელობის მდგომარეობა არ უწყობს ხელს. იგი დიაბეტით არის დაავადებული, ასევე აწუხებს გული. მისი პიროვნების გათვალისწინებით სასამართლო შემოიფარგლა ნიკოლოზ ლაფერაშვილის მიმართ 400-ლარიანი ჯარიმით. და ამ დროს უკვე ესე ოთხივე მომეხდნენ. Ну მივხვდი რაც უნდათ, რა უნდათ რომ მე ხელი მეხმარა პროვოკაზე. დაბადეს ნაუშიკები. 28 აგვისტოსთვის პატიმრების ნაწილი ციხეს დატოვებს. პრეზიდენტის რეზიდენციაში შეწყალების კომისიის ხდომა დასრულდა. სულ განიხილეს 206 პატიმრის საქმე, რომელთაგან 26 ქალი და 9 არასრულწლოვანია. უკვე ცნობილია, რომ კომისიამ მათი დიდი ნაწილი შეწყალების რეკომენდაცია გასცა. არასრულწლოვნების საქმეები კი კომისიის წევრებმა საერთოდ არ განიხილეს, იმ მოტივით, რომ მათ უარყოფითი დახასიათებები ჰქონდათ. წინასწარი ცნობით, კომისიის წევრები შეწყალების რეკომენდაციებს იმ შჯავრდებულებზე გასცემენ, რომლებიც ნაკლებად მძიმე დანაშაულისთვის ხდიან სასჯელს. საბოლოო გადაწყვეტილებას პრეზიდენტი მიიღებს. შეწყალებულებს კი ციხიდან მარიამობის დღესასწაულზე გამოუშვებენ. ძირითადი ნაწილი, რომელიც შესწავლილი იქნა, აქ იყო ბევრი ცალკეული მუხლები, მაგალითად ისეთი როგორიც ნარკოტიკული დანაშაული და ბევრი სხვა პირობითად, რომელიც თქვა შეწყალებაც გამოიწვევს მომავალში მის ინტეგრირება საზოგადოებაში, ყველა ეს ადამიანი ფაქტიურად იქნა შეწყალებული. ნახევარზე 21-მა მიიღო რეკომენდაცია სასჯელის სრულად მოხსნის, თუმცა იყო ასევე დაახლოებით 15 შემთხვევა, როდესაც კომისიამ რეკომენდაცია გაუწია მჯავრდებულებს დარჩენილი სასჯელის განახევრებს. იმ პატიმრებს შორის, რომელთაც კომისიამ გაუწია სასჯელის განახევრებაზე და მოხსნაზე რეკომენდაცია, არის ასევე რამდენიმე ქალბატონი, თუმცა ზოგადად ამ სიაში ქალბატონების რაოდენობა არ იყო მაღალი, თუ არ ვცდები იყო დაახლოებით 26. ანუ თვითონ სიაც ისეთი იყო, რომ კომისია საშუალება მიეცა, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის პატიმრისთვის გაეწია დადებითი რეკომენდაცია. საცხოვრობ შენავ მრჩეველთა ლიგამ დაუდგენელ პირთა დადგენის კამპანია დაიწყო. კოკა გუნცაძე ამბობს, რომ ამ მრჩეველთა სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის გამოქვეყნებული სია 2004 წელთან შედარებით 1,200,000 ადამიანით არის გაზრდილი. გუნცაძის შეფასებით, შეშფოთებას იწვევს უცხოეთში მყოფი ადამიანების დაბალი მაჩვენებელიც 300,000, რაც რეალურ მაჩვენებელთან შედარებით ნაკლებია. ამ მრჩეველთა ლიგის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ ცესკო და სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისია თავისი ქმედებებით აჩვენებენ, რომ არჩევნები გაყალბდება. ის საშუალებასაც გარდაცვლილ პირთა და საზღვარგარეთ წასულთა მონაცემებში აღმოჩენილი უზუსტობები იძლევა. ჩვენს მიერ აღმოჩენილი სიაში 6098 გარდაცვლილიდან სიების დაზუსტების კომისიას მონიშნული აქვს მხოლოდ 2756 ამორჩეული. 111,340 დაუდგენელი პირიდან სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიას მონიშნული აქვს მხოლოდ 26222 ამორჩეული. ესე იგი, დაუდგენელი რჩება სიაში 95,118 ამორჩეველი. სულ ჯამში წარმოადგენს 107,498-ს. გერმანიაში მცხოვრები ქართველი ემიგრანტები კი მიუნხენში საარჩევნო უბნის გახსნას ითხოვენ. საკუთარი მოთხოვნა მოქალაქებმა უკვე გადასცეს გერმანიაში საქართველოს საკონსულოს. მიმართვის ავტორები საკუთარ ინიციატივას ასე ხსნიან. გეოგრაფიული სიშორისა და იმ ფაქტის გამო, რომ 1 ოქტომბერი გერმანიაში უქმე დღე არ არის, სამხრეთ გერმანიაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეებისთვის თითქმის 1000 კილომეტრის გავლა ბერლინში ჩასვლა არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად ფიზიკურად რთული იქნება. საკუთარ მიმართვას ქართველი ემიგრანტები გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროდან მიღებული განცხადებით ამყარებენ. ამ განცხადებაში წერიან, რომ გერმანიის კანონმდებლობა საპატიო საკონსულოებში საარჩევნო უბნების გახსნას არ კრძალავს. იმის გამო, რომ 1 ოქტომბერი გერმანიაში არ არის უქმე დღე, ჩვენთვის ფიზიკურად რთულია ბერლინში გამგზავრება და არჩევნებში მონაწილეობის მიღება. შესაბამისად, ჩვენ მოთხოვნაა, რომ მიუნხენშიც გაიხსნას საარჩევნო უბანი. სახელმწიფოში ჩავაყენეთ ბუნდესტაგის და ევროპარლამენტის დეპუტატები. ისინი თავიანთი ინიციატივი დაუკავშირეს საქართველოს საარჩევნო ბერლინში, სადაც მიიღეს პასუხი, რომ მიუნხენში საარჩევნო უბნის გაუხსნელობის მიზეზი არის ფინანსური პრობლემა. უნდა აღინიშნოს, რომ ეს საბაბი მანამდე არ ყოფილა ცნობილი. მაგალითისთვის, თუ ტუნისმა შეძლო 2011 წელს ქონოდა 15 საარჩევნო უბანი გერმანიის მასშტაბით,
რატომ არ შეგვიძლია ჩვენ ქართველებს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის გქონდეს ორი ტერიტორიულად დაშორებული საარჩევნო უბანი? ჩვენ არ ვიყიდებით ამ ლოზუნგით. დღეს პრეზიდენტის რეზიდენციასთან სტუდენტები მივიდნენ. საპროტესტო აქციის მონაწილეებმა საზაფხულო დასაქმების პროგრამა გააპროტესტეს. სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის განმარტებით დასაქმების პროექტი სახელმწიფომ წინა საარჩევნო თხმების მოზიდვის მიზნით განგებდა გეგმა. როგორც სტუდენტები აცხადებენ, რეალურად დასაქმების პროექტი უსაქმურობის პროგრამა იყო, რადგან სინამდვილეში დასაქმებულები საკუთარ მოვალეობებს საერთოდ არ ასრულებდნენ. ჩვენ თავიდანვე აღვნიშნავდით, რომ სამერი ჯობი არის მოსხილვის მცდელობა სტუდენტების და ეს დადასტურდა იქ, რადგან პრეზიდენტმა ცალცახად მიუთითა სტუდენტებს, რომ ის სტუდენტები, რომლებიც იქ იმყოფებოდნენ, თურმე წრის ოცნებების აღხდენაში არ უნდა იყვნენ დაკავებული და მის რეჟიმის გახაგზირებაში უნდა იყვნენ დაკავებული. ეს არის პირადად ჩარევა სტუდენტების უხეშად პირადად ცხოვრებაში ჩარევა. ეს იყო არა დასაქმების, არამედ უსაქმურობის პროგრამა, რამე თუ ამ პროგრამაში მონაწილე სტუდენტების აბსოლუტურმა უმრავლესობამ სობამ ანაზღაურება სწორედ რომ უსაქმურობაში აიღო. აქედან გამომდინარე ჩვენ ვიგვაჩნია, რომ ეს იყო პირდაპირ სტუდენტების მოსკედის ცდელობა წინა საარჩევნო პერიოდში. ფრუნდებით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი 6-1 წელი კავშირ შავფაროსნების წევრის მკვლელობიდან ბათუმის ბულვარში, იქ სადაც ლალიაშვილი მოკლეს, მისი მეგობრები შეიკრიბნენ და იმ ადამიანების დასჯა მოითხოვეს, ვინც გიორგი ლალიაშვილის მკვლელობაში უშუალოდ მონაწილეობდა. მოკლულის მეგობრები ამბობენ, რომ დანაშაულში სულ 5 ადამიანი მონაწილეობდა, თუმცა დაპატიმრებული მხოლოდ ერთია. შეგახსენებთ, რომ ქართული საბრძოლო ხელოვნების კავშირ შავფაროსნების წევრი 18 წლის გიორგი ლალიაშვილი შარშან 23 აგვისტოს მოკლეს. ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ ვინც მონაწილეობდა ამ ჯგუფში, ყველანი დაისაჯონ და შესაბამისი უმზებები გატარდეს. ერთი ადამიანი არის დაჟილი, რომელიც დაკავებული არის ლევანინოა, დანარჩენები დადიან ქუჩაში. ჩვენ აღშევილი ეთნის სოლის საპატრულო, ჩვენ მის მეგობრები ვართ. ის შავფაროსანი იყო და ის ჩვენი განუყოფელი ნაწილი იყო, ჩვენი გუნდის განუყოფელი ნაწილი იყო და ჩვენის მოახსოვრება, მოახსოვს და ყოველთვის შევიდით, როცა ის საჭირო იქნება. კონცერტის წინ საჩხერეში ბეროს პლაკატები ჩამოხსნეს. საკონცერტო აფიშები დღეს დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებმა გაიტანეს. შესაბამისი დავალება კი რაიონის გამგებლისგან მიიღეს იმ არგუმენტით, რომ პლაკატები ქალაქის იერსახეს ამახინჯებს. აფიშების ჩამოხსნის კადრები სააგენტო ინფო-ცხრამ გაავრცელა. შეგახსენებთ, რომ დღეს საღამოს 8:00-ზე საჩხერეში ბერა ივანიშვილის სოლო კონცერტია დაგეგმილი. ნება ქალაქის იერსახეზე ზრუნვა. და დამახინჯდა თქვენი აზრით ქალაქის იერსახე? ვინ დამახინჯა? ხეზე არ შეიძლება რა ქვია ისეთ ადგილებში. შენობა ნაგებობები რეკლამის რეკლამის განთავსება სადაც არ არის ეს სარეკლამო ბილბორდი აბატონები. იქ არ რატო რამდენადაც მოსახლეობიდან გავიგეთ რომ დაიწყეს პლაკატების ჩამოხევა, თვითონ მოვიდნენ ეს ადამიანები და განაცხადეს რომ ეს დაგვავალა საჩხერის გამგებელმა ზურიკო ზურაბ ცერცვაძემ და ვასო ჭიღლაძემ. თვითონ აღიარეს ახლა თქვენთან ერთადაც და კოსტავას ქუჩაზე ვცხოვრობ მეც და ჩემი გადასახედიდან როგორც უყურებ, ყველაზე ალალი, ყველაზე ადვილად დასამორჩილებელი, ესე ვთქვათ, მაპატიეთ ისეთი ადამიანი მონახა და ჩამოახევინა. და მოუწოდებ მე დღეს ყველას, ვინც შენიშნავს მსგავს აქციელს, რომ მიადგებიან და ჩამოხევენ აი ამ პლაკატებს, აიმაღლოს ხმა და მოუწოდოს იქეთკენ რომ ხელი უკან წაიღონ, ხელი და ამ პლაკატებს არ შეეხონ, არაფერს ეს არ ამახინჯებს საერთოდ, პირიქით ხალხს მოუწოდებს ადამიანობისკენ. სწავლა 17 სექტემბერს დაიწყება. სასწავლო პროცესის განახლების თარიღი დღეს განათლების მინისტრმა გამოაცხადა. სპეციალური პროგრამის პარაგრაფში იწყება ასევე უფასო სახელმძღვანელოების დარიგებაც. წიგნებს მიიღებენ სოციალურად აუცილებელი ოჯახების წევრები, 2010 წლის ომში დაღუპული მეომრების შვილები და იმ ოჯახების მოსწავლეები, სადაც სამი ან მეტი დაძმა სკოლის მოსწავლეა. პირველ კლასელებს კი ნეტბუკი დახვდებათ. წელს სიახლე იქნება ის, რომ სახელმძღვანელოები 400 სკოლაში გაიყიდება. რეალიზაცია 10 სექტემბრიდან დაიწყება. 1 სექტემბრისთვის კი განათლების სამინისტროს ვებგვერდზე ყველა იმ სკოლის მისამართი გამოქვეყნდება, სადაც სასკოლო წიგნებს გაყიდიან. მოსწავლეებს სახელმძღვანელოების გამოწერა ელექტრონულად ფოსტის ვებგვერდის დახმარებითაც შეეძლებათ. ახალი სასწავლო წელი დაიწყება 17 სექტემბერს ყველა საჯარო სკოლაში. განათლების და მეცნიერების სამინისტრო აბსოლუტურად გამართული შეხვდება ახალი სასწავლო წლის დაწყებას. სამინისტრო უფასოდ დაურიგებს სამი კატეგორიის მოსწავლეებს წიგნებს. პირველი კატეგორია, ეს არის
სოციალურად დაუცველი ბავშვები. მეორე კატეგორია ეს არის ის ბავშვები, იმ ოჯახის შვილები, რომელთა დაძმები სამზე მეტი დაძმა სწავლობს სკოლაში, და მესამე კატეგორია ეს არის 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული მეომრის და მშობლების შვილები. განათლების სამინისტროსთვის მაია მიმინაშვილის პოზიცია გაუგებარია. ფეისბუქზე გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელის განცხადებას დღეს ხატია დეკანოიძე გამოეხმაურა. სოციალური ქსელით მიმინაშვილმა პედაგოგებს მიმართა. გამოცდების ცენტრის ექს ხელმძღვანელმა მასწავლებლებს თხოვა, არჩევნებზე გულწრფელი და არაშიშით გამოწვეული არჩევანი გააკეთონ. მტკივნეულია, როცა მასწავლებელი პირველ რიგში საარჩევნო ხმად სახელისუფლებო რესურსად განიხილება. როდესაც ადამიანებს, რომლებსაც მინიმალური დაფასება აქვთ, ზემდგომი უწყება მუქარის ენით ესაუბრება, წერდა ფეისბუქზე მიმინაშვილი. მაია მიმინაშვილის განცხადება არც წამიკითხავს და არც მომისმენია. რაც შეეხება ზეწოლას, ეხა რას გულისხმობ ზეწოლაში არმეს მის ეხა ამ ფაქტს? თუ ზეწოლაში ქალბატონი მაია გულისხმობს იმას, რომ მე პრაქტიკულად რაც მინისტრი ვარ, თითქმის ყველა რეგიონში შევხვდი თითქმის ყველა მასწავლებელს თავიდან ბოლომდე, რამდენიმე ათას პედაგოგს შევხვდი. თუ ამას გულისხმობს, ეს ცოტა მეჩვენება რა აბსურდია, იმიტომ რომ მე ვარ განათლების მინისტრი, რომელიც მოვიდა სამინისტროში არასასწავლო წელს, და მე ჩემს პასუხისგებლობათ ვლი იმას, რომ აუცილებლად უნდა ვიცოდე ამ პედაგოგების პრობლემები. ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ სპორტის სამინისტროში განცხადება დატოვა. ახალგაზრდების სამინისტროს მიერ გაწეული ხარჯების შესახებ ინფორმაციას მოითხოვენ. მათ შორის არის პატრიოტული ბანაკებისა და სხვადასხვა ფესტივალისთვის გამოყოფილი თანხა. ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, მილიონობით ლარი, რომელიც რეალურად ახალგაზრდობისთვის არის გამოყოფილი, სამიზნე ჯგუფს არ ხმარდება. ჩვენ ამ ანგარიშებს მივიღებთ პირდებით საზოგადოებას, რომ მთელი თვის განმავლობაში მონიტორინგის შედეგად გაწეული სამსახურის მიხედვით ყოველკვირეულად მივაწვდით ინფორმაციას, ყოველკვირეულად ვადევნებთ თვალყურს ვლადიმერ ვარძელაშვილის საქმიანობას და გავაპროტესტებთ ყველა იმ ქმედებას, რომელიც არ არის მიმართული ახალგაზრდებზე, და მოუწოდებთ ხა ჩვენ ვლადიმერს, რომ დროულად დააჯდეს სამტრედიის მარშრუტს და ჩამოვიდეს თბილისში, შეეშვას იქ ზონდერების წვნას და გაქცეს პასუხი მოთხოვნებს. დაცნობილი ხდება, რომ კახიქალაძის უძრავ მოძრავ ქონებას ყადაღა დაადეს. დაყადაღებული არის ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, სახლები, ავტომობილები და საბანკო ანგარიშები. კალაძეს დაკისრებული ჯარიმის გადახდისვა და დღეს ამოეწურა. შეგახსენებთ, რომ კახიქალაძის საბანკო ანგარიშები პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე საქალაქო სასამართლომ ჯერ კიდევ 26 ივლისს დააყადაღა. 10 აგვისტოს კი აუდიტის სამსახურის ოქმის საფუძველზე საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს ჯარიმის სახით 17 მილიონ ლარამდე თანხის გადახდა დააკისრა. ბრალდება კი ასეთი იყო: კახიკალაძემ საკუთარი საბანკო ანგარიშიდან ნაღდი ფულის სახით თანხა გაიტანა და სხვადასხვა პირის საშუალებით ქართულ ოცნებას შესწირა. ამის შემდეგ სახელმწიფო აუდიტმა კალაძეს უკვე დახარჯული თანხი საბანკო ანგარიშზე დაბრუნებას თხოვა. მოთხოვნის არ შესრულების შემდეგ კი აუდიტის სამსახურმა საქალაქო სასამართლოს მიმართა. Ну фактурат რაც გამოჩნდა, ყველაფერი დაყადაღებულია, რაც ჩვენ სახელზე იყო. ეს არის უძრავ-მოძრავი ყველაფერი, ავტომობილებიდან დაწყებული, საცხოვრებელი ფართებით, ყველაფერი დაყადაღებულია. სამტრედიაც თბილისში დაყადაღების ფონზე კახიკალაძე წინასაარჩევნო კამპანიას განაგრძობს. დღეს ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც სამტრედიაში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია, რაიონის რამდენიმე სოფლის მცხოვრებლებს შეხვდა. კალაძემ მხარდამჭერებს კოალიციის საარჩევნო პროგრამა გააცნო და მათ ქართული ოცნების პრიორიტეტებზე ესაუბრა. გავაცანით ხალხს ის მთავარი პროგრამა, პროგრამის მთავარი პრიორიტეტები, რომელიც არის სოფლის მეურნეობა, სოფლის მეურნეობის განვითარება. ჩვენი მთავარი მიზანია გავაძლიეროთ გლეხი, სოფელი გავაძლიეროთ, რომ სოფლები არ დაიცალოს, რაც ძალიან დიდი პრობლემაა ზოგადად ქვეყნისთვის. ქვეყნიდან გასულია სადღაც 1 მილიონზე მეტი ადამიანი და ეს რიცხვი იზრდება. ეს ძალიან დიდი უბედურებაა ჩვენი ქვეყნისთვის, ეს აუცილებლად უნდა შევაჩეროთ. ისეთი საქართველო უნდა შევქმნათ, ყველა წასული ადამიანი დავაბრუნოთ და აქ კონდეთ ისეთი პირობები, რომ ერთი წამით, ერთი წუთით არ უნდა გაუშვათ სურვილი ქვეყნის დატოვების. ასევე გავაცანით დაზღვევებთან დაკავშირებით, რომ თითეული მოქალაქე დაცული და დაზღვეული იქნება. ასევე გავაცანით პენსიებთან დაკავშირებით ვისაუბრეთ, თუ რა იქნება, როგორ შეიცვლება ყველაფერი.
სტუდია ჯიენესის გადამღები ჯგუფი მიყენებული ზარალის ასანაზღაურებლად 6000 ევროს ითხოვს. 5-საათიანი დაკითხვის შემდეგ ვასილ დაბრუნდაშვილმა და ბაჩანა ბულისკერიამ ახმეტის პოლიციის რაიონული განყოფილება დატოვეს. დაბრუნდაშვილი საქმის მხოლოდ ერთი მუხლით აღძვრას აპროტესტებს. ჟურნალისტის განმარტებით ფიზიკური დაზიანებების გარდა გადამღებმა ჯგუფმა მიიღო მორალური ზარალი. ჟურნალისტებს ხელი შეეშალათ პროფესიულ საქმიანობაში და დაემტრათ აპარატურა. შეგახსენებთ, რომ ინციდენტი გუშინ ღამით იმ დროს მოხდა, როდესაც დაბრუნდაშვილი ოპერატორ ბულესკერიასთან ერთად ახმეტის ხეტყის გადამამუშავებელი უკანონო საამქროს შესახებ რეპორტაჟს ამზადებდა. ნანალეჟავა სტუდიის გადამღები ჯგუფი თავდასხმაში საწარმოს მეპატრონეებს ადანაშაულებს. შიდა საქმეთა სამინისტრო ტყუის, როცა ესეთ ინფორმაციას ავრცელებს, იმიტომ რომ ჩვენ არავისთან არ შევჭრილვართ, ამის საჭიროება არ არსებობდა და რომ არსებულიყოს, ჩვენ ესეთი ტაქტიკით და ესეთი მეთოდებით არ მოქმედებს. ეს არ არის ჩვენი სტილი, სადღაც შეჭრა და ინფორმაციის ასე გამოძალა, ეს არის სხვა სამსახურების სტილი და სხვა ტელევიზიების სტილი. სხვათა შორის იმ ტელევიზიების სტილი, რომლებიც შიდა საქმეთა სამინისტროსთან ასოცირდებიან. გადარჩა კასეტა, რომელზეც ყველაფერია დაფიქსირებული და ჩანს სად დაიწყო საერთოდ ეს საუბარი, სად დაიწყო ჩხუბი. ეს ჟურნალისტები არ შესულან არანაირ კერძო ტერიტორიაზე. ისინი იქნენ ჭიშკართან, როდესაც ეს ადამიანი გამოვიდა და პირდაპირ, როგორც კი გაიგო თემა, დაიწყო აგრესია ჟურნალისტებზე. პარლამენტის თავმჯდომარე მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატთა წარდგენას განაგრძობს. ამჯერად დავით ბაქრაძე მაჟორიტარობის კანდიდატები წალენჯიხაში, ასევე მესტიაში დაასახელა. წალენჯიხაში ბიზნესმენი ლევან ქარდავა იქნება პარლამენტის თავმჯდომარემ კანდიდატი. წალენჯიხის ჩაის ფაბრიკაში წარადგინა და მას გამარჯვების შემთხვევაში მსგავსი საწარმოების ხელშეწყობა დაავალა. საწარმოს დირექტორი ამბობს, რომ ფაბრიკაში 70 ადამიანია, ქარხანაში 70 ადამიანია დასაქმებული და იქ თვითონ პროდუქცია გერმანიაში გადის. დავით ბაქრაძემ დღესვე კანდიდატ ები ასევე დაასახელა მესტიასა და ჩხოროწყუში. ჩხოროწყუში მაჟორიტარობის კანდიდატი ფოთის ყოფილი მერი ვახტანგ ლემონჯავა. მესტიაში კი პარლამენტის წევრი კანდიდ კვიციანი იქნება. უნდა მიხედოს ყველა მაჟორიტარმა თავის რაიონს და რაიონის მიხედვა იწყება რაიონში სამუშაო ადგილების შექმნით, ხალხის დასაქმებით და სოფელში წარმოების გავითარებით. მაქსიმალურად გვერდზე დაუდექი, რომ გაფართოვდეს ის მეორე ფაბრიკაც გაიხსნას, ის მეტი გავიდეს ის ხსნადი ჩაიც, აქაც მეტი ადამიანი დასაქმდეს. თითქმის ყველა პრობლემა ვიცი, რომელიც რაიონს და რაიონის მოსახლეობას აწუხებს. ეტაპობრივად ალბათ დადგა ის დრო, რომ ქვეყნის განვითარების სიკეთეები, რაც ზოგად ხასიათს ატარებს, უკვე საყოფაცხოვრებო სარგებელში გადაუზარდოთ ადგილობრივ მოსახლეობას. საშუალო დონის საწარმოა ვამუშავებთ 200 ტონამდე პროდუქციას. ახლა აქ არის 70 კაცი, აქ არის 250 ლარი ხელფასი, იყება უფასო. მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელა კახა კუკავას პარტიამაც. ვაკის რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი პარტიის ლიდერი კახა კუკავა იქნება. ქრწანიში აკაკი ასათიანი, ისანში გელა კეტაშვილი, სამგორში ალექსანდრე შალამბერიძე, დიდუბეში კი დიმიტრი ლორთქიფანიძე. დღესვე თავისუფალი საქართველოს ლიდერმა სხვა ოპოზიციურ ძალებთან თანამშრომლობისთვის მზადყოფნა კიდევ ერთხელ გამოთქვა და განაცხადა, რომ სწორედ ამ მიზნით პარტია საკუთარ კანდიდატურას მთაწმინდის ოლქში არ წარადგენს. თავისუფალი საქართველო არის გარანტია, როგორც საბანკო გარანტია, რომ 2008 წლის საპარლამენტო არჩევნების წინათ და 2010 წლის ადგილობრივი არჩევნების წინათ ლამის ქადაგად ვიყავი დავარდნილი და მოუწოდებდი სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს, რომ შეთანხმებულიყავით ერთიანი მაჟორიტარობის კანდიდატებზე. სამწუხაროდ მაშინ ეს შეთანხმება არ შედგა და მე ვფიქრო, დრომდა ისტორიამ დაადასტურა, რომ ჩვენი ინიციატივა იყო სწორი და ოპოზიციამ მხოლოდ და მხოლოდ წააგო ამ დაქსაქსულობით. ჩვენ არ უნდა დაუშვათ, რა თქმა უნდა, იგივე შეცდომები, ამიტომაც კიდევ ერთხელ მთელი კოალიციის ყველა აქ წარმოდგენილი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის სახელით მინდა კიდევ ერთხელ დავადასტურო. მზად ვართ ნებისმიერი ფორმით, ნებისმიერი ოდნავ მაინც რაციონალური ფორმით შევთანხმდეთ მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებზე. მე გახვით და გახლავართ ქართული ოცნების მხარდამჭერი, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, კენჭი ვიყარო თავისუფალი საქართველოს რიგებიდან, ეს განპირობებულია სწორედ იმ გარემოთი, რომელიც გულისხმობს კონკრეტული პოლიტიკური აქტივობის განხორციელებას სწორედ კოალიცია თავისუფალი საქართველოს და მისი შესაძლებლობასაც, რის შესაძლებლობასაც მოკლებული გახდეთ პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების შემთხვევაში.
დღესვე კახაგუკავა მამრჩეულების ხმების დაცვაზეც ისაუბრა. პარტია თავისუფალი საქართველო ქართველი ხალხის ხმებს არა მხოლოდ საარჩევნო ყუთთან, არამედ ქუჩის აქციების დროსაც დაიცავს. განაცხადა პარტიის ლიდერმა კახაგუკავამ ჟურნალისტებთან შეხვედრაზე პრაიმ ტაიმის პრეს-კლუბში. უკავას განმარტებით თავისუფალი საქართველო იქნება ერთ-ერთი ის პარტია, რომელიც საარჩევნო ხმებს რუსთაველის გამზირზე დაიცავს. დღესვე კუკავამ ხაზი გაუსვა, რომ ამ დროისთვის ნინო ბურჯანაძესთან და ლევან გაჩეჩილაძესთან პარტია მოლაპარაკებებს არ აწარმოებს. კონკურენტ ჩვენ 1 ოქტომბრის შემდგომ მთავარი პოლიტიკური დღის წესრიგი საქართველოში რაც უნდა იყოს არის ის, რომ ჩვენ მოგვიწევს რუსთაველის გამზირზე ჩვენი ხმების დაცვა. და იქნება, რა თქმა უნდა, ოპოზიციაში უეჭველად ვიცით ვინ იქნებიან, ვინც ესე იგი ჯერ გამოცხადებული არ იქნება არჩევნები, რომ შევარდებიან ვიცე-სპიკერის კაბინეტებში და დაიწყებენ მოლაპარაკებებს კომიტეტის თავმჯდომარის კაბინეტებზე და ვიქნებით ოპოზიციის ის ნაწილი, რომელიც დადგება რუსთაველის გამზირზე და ბოლომდე დაიცავს ქართული ხალხის გაკეთებულ არჩევანს. ქრისტიან დემოკრატები წინას არჩევნო შეხვედრებს განაგზობენ. ისნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლევან ვებხოძე დღეს ვაზისუბნის 1 მიკრორაიონის მოსახლეობას შეხვდა და ადგილობრივებს საკუთარი საარჩევნო პროგრამა გააცნო. ვებხოძემ პირობა დადო, რომ ხელისუფლებაში მისი გუნდის მოსვლის შემთხვევაში ენერგოპროსა და თელასის გამოსყიდვა მოხდება. სტუდენტებს კი ექნება შესაძლებლობა, რომ თავისუფლად მიიღონ განათლება. ჩვენი მიზანი ის კი არ არის, თავისი კომპონენტი არ ქონდეთ ამოგვიდგენ. ჩვენი მიზანი არის ძალიან კაფეორო ჩვენი მოქალაქეების ცხოვრება იყოს უფრო მეტად შესაძლებელი ამ ქვეყანაში და ამისათვის არის რა, რომ ამისათვის ის ტარიფები, რომელიც არსებობს კომუნალური, იყოს სამართლიანი. ამისათვის აუცილებელია, რომ ენერგეტიკა დაუბრუნდეს ხალხს და აი ეს ხალხი იყოს აი იმ გამანაწილებელი კომპანიების მეპატრონე, რომელიც მერე ვეღარც ჯარიმებს დააწესებს, ვეღარც დეპოზიტებს დააწესებს და ვეღარც მაღალ ტარიფებს გადაახდენებს. თვლი რო არიან სამართლიანი, არიან დახვეწილი პოლიტიკური კულტურა აქვთ და ჯერ არა თუმცა მათი და ძალიან გამიხარდა, რომ ვაზისუბანში ჩვენი მაჟორიტარი კანდიდატი იყო მეხვეწე. პრემიერ-მინისტრი ფოთშევა ნომერაბიშვილი ფოთის ცენტრალურ საავადმყოფოში მივიდა და საავადმყოფოს დირექტორს შეხვდა. მთავრობის ხელმძღვანელი დაინტერესდა, რამდენ საწოლზეა გათვლილი საავადმყოფო, რამდენი პაციენტი ხავთ ამ ეტაპზე, აქვს თუ არა კლინიკას საკმარისი სამედიცინო აპარატურა და ტარდება თუ არა ოპერაციები. კლინიკის ხელმძღვანელის განმარტებით საავადმყოფოში ახლა 170 საწოლეა საჭიროების შემთხვევაში კი დამატებითი საწოლების განთავსება შეიძლება. პრემიერ-მინისტრმა მოგვიანებით პალატები დაათვალიერა და ოფთალმოლოგიური გამოკვლევა ჩაიტარა. ჩვენ გვიდა რომ ყოველწლიურად 20-30 40% მეტი იდებოდეს ჯანდაცვაში, იმიტომ რომ ჯანმრთელობა ჩვენი მოქალაქეებს არის ძალიან მნიშვნელოვანი. საავადმყოფო გახსნილია 1 მაისიდან, ფუნქციონირებს სრული დატვირთვით, აღჭურული ახალი თანამედროვე აპარატურით, მზადარი მედპერსონალი აბსოლუტურად მოემსახუროს ყველა პაციენტს. ხმაურიანი აღმოჩნდა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატისა და მოსახლეობის შეხვედრა ჩოხატაურში. სოფელ საჭამია სერში სოფლის რწმუნებულთან დაახლოებული პირი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ლევან ყენიაშვილი შეხვედრის ჩაშლას ცდილობდა. ის კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატ თემურ ჭკუასალს რუსეთის აგენტობაში ადანაშაულებდა და მოსახლეობას მისდამი უნდობლობისკენ მოუწოდებდა. ეს ადამიანის თქვა პოლიტიკური ის გამეცნო ხალხისთვის დამთავრდა. რომ ესენი არიან აგენტები და ყველა სოფელში ასე უნდა რომ სადა შეხვედრას მოაწყო ამ ჩემ უბანში დია ძალიან შეესაძენ ნოე ჩაეშალათ ის არა ქვია და ჩემი შეხვედრა ადამიანებთან და პირდაპირ თხოვენ თვითონ სოფლელები რომ აცალეთ ამ ადამიანს. ეს არის კანონით აკრძალული რომ ნებისმიერი პარტიის წარმომადგენელს ხალხთან ურთიერთობა არასალონ და ხელი შეუშალონ ამისთვის. წინასაარჩევნო შეხვედრები გრძელდება რუსთავშიც. ქალაქში კოალიციის მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატი ზვია ციციგური ამჯერად კოსტავას ქუჩის მოსახლეობას შეხვდა და მათ კოალიციის წინასაარჩევნო პროგრამა და პრიორიტეტები გააცნო. ამავე შეხვედრაზე მაჟორიტარობის კანდიდატმა განსაკუთრებული ყურადღება ვეტერან მეტალურგთათვის სახელფასო დავალიანების დაფარვაზე, უმუშევრობისა და უხარისხო წყლის პრობლემებზე გაამახვილა. ციციგურის დაპირებით ქართული ოცნების ერთ-ერთი პრიორიტეტი სწორედ სახელფასო დავალიანებების გადახდა იქნება. აში გავადა თან ცივი წვიმა იყო კაცო ისეთი აი წვიმა დიდი გაერთიანება ხა ყველა ვარ აფხაზეთიდან და აფხაზეთის მიმართ რა როგორ განიხილება ეს საკითხი, როგორ მოგვარდება ეს საკითხი, საერთოდ ამ გეგმაში თუ არა მივიღე დადებითი პასუხი რომ იქნებაო წესულაო
რომელიც პირველ რიგში ესაა ჩემი ოცნება. სახელფასო დავალიანებებს შეეხო მომავალი პრემიერ-მინისტრი და მეც მინდა ხაზი გაუსვარო 5000-მდე ადამიანია რუსთავში, რომელსაც აწუხებს სახელფასო დავალიანებების თემა. ყველას მინდა მოუწოდო, რომ მოვიდნენ ჩვენთან ოფისში, მოიტანონ თავიანთი დოკუმენტაციები და მზადავართ, რომ ამოუდგეთ ხარში ამ ხალხს. თელავის სოფლებში სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას სახურავები კრამიტით არ გადაუხურეს. კახეთის საინფორმაციო ცენტრი წერს, რომ სახლების დიდ ნაწილს ამ დრომდე ბრეზენტი აქვს გადაფარებული. გამოცემაში ასევე მოყვანილია დაზარალებულების კომენტარებიც, რომლებიც ამბობენ, რომ სოფლის გამგებელმა კომპენსაციების გაცემის ფურცელზე ხელი მოტყუებით მოაწერინა. თელავის გამგეობაში ბრალდებას უარყოფენ და განმარტავენ, რომ ყველა დაზარალებულ ოჯახს აღწერეს შესაბამისად დაეხმარებიან. სოფელ ვარტისუბანში მრავალშვილიან დედას 19 ივლისის სტიქიამ კრამიტის სახურავი სერიოზულად დაუზიანა. სახლზე კი ამ დრომდე მხოლოდ პრეზენტია გადაფარებული. თუმცა როგორც ეკა გოგიჩაიშვილი ამბობს, ძლიერი წვიმის დროს ოთახებში წყალი ჩადის და ღამეებს ბავშვებთან ერთად მეზობლებთან ატევს. ერთადერთი პრობლემა მაქვს კრიშა გამიკეთონ, მეტი სხვა არაფერს არ ვითხოვ, რომ ბავშვებს წყალი არ ჩამოვიდეთ, სხვა მეტი არაფერი არ მეტი. რა ვიცი, იყვნენ მოსულები, მაგრამ არანაირი დახმარება. მითო 1000-დან 2000 ლარამდე ჩაგერიცხება, თუმცა 260 ლარი ჩამირიცხეს. ეს ბავშვების საჭმელად თუ გამომატკება, სხვა მეტი არაფერი არ არის. სახლების კრამიტით გადახურვაზე უარი უთხრეს სოფელ კისისხევის მოსახლეობას. სოფელში ამბობენ, რომ ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულმა ზაქარია გრიშიკაშვილმა დაზარალებულებს 500 ლარიანი კომპენსაციის ჩაბარების ქაღალდზე ხელი მოტყუებით მოაწერინა. ჭერს არავინ არ დაგიფარებთო? ხო და ამ თანხასაც დახკარგავთო, მოგცა 10-15 წუთი დრო, რომ იმ ფურცელზე ხელი მოგვეწერნა. ესე ვარ, არ დავლაგებული ვარ შვილო. მაღლა ადით და ნახეთ. ლოგინებს აბა როგორ დავლაგებ? აი ამ ლოგინს როგორ დავლაგებ? და გადავაფარებ ანზე წარსან. არ შეიძლება. თელავის გამგეობაში განმარტავენ, რომ დაზარალებულების მდგომარეობა შეისწავლეს და ფულადი კომპენსაციებიც ამის შესაბამისად გაიცა. და დაუზიანა სტიქია, ის აღუდგინოთ და უფრო მეტი გაუკეთოთ და თუ მასია რომ არასწორად და ცოტას გვაძლევენო 552 ადამიანს უკვე ჩარიცხულია კომპენსაცია კრამიტიან სახურავის მქონე ადამიანებს. 552 ადამიანს. სულ არის აღრიცხული 780 ადამიანი, 720 სახურავი აღრიცხული და მიდის დამუშავება ამ დოკუმენტების, მიდის შეფასება. იმ შემთხვევაში თუ სახურავებს არ შეუკეთებენ, დაზარალებულების სასამართლოში სარჩელის შეტანას აპირებენ. აღუდგეს ბათუმში თავისუფყოფელ თავისუფლების მოედგას ძველი სტატუსი ამოთხოვნით. დღეს ბათუმში საკრებულოს წევრი ფრაქცია ბათუმელებისთვის მისი ლიდერი გამოვიდა. დღეს ფრაქციის თავმჯდომარე ირაკლი ჩაულეიშვილმა სპეციალური ბრიფინგი გამართა და 2011 წელს მიღებული იმდადგენილების გაუქმება მოითხოვა, რომლის მიხედვითაც ილია ჭავჭავაძის ძეგლის მიმდებარე მოედანს თავისუფლების მოედნის სტატუსი მოუხსნეს და გმირთა სკვერის სტატუსი მიანიჭეს. ჩაულეიშვილის ვარაუდით თავისუფლების მოედანს სტატუსი იმ მიზნით შეუცვალეს, რომ მომავალში მისი გასხვისება მომხდარიყო. ჩვენი მოთხოვნაა აღუდგეს ამ მოედანს ის სტატუსი, რომელიც ჰქონდა მინიჭებული თავისუფლების მოედნის სახელით. შემდეგ ის ტერიტორია 2902 კვადრატული მეტრი ისევ დაუბრუნდეს ქალაქის თვითმმართველობას. და მესამე მოთხოვნაა ჩვენი გიორგი რამიშვილის პროექტია, სადაც მისი პროექტის მიხედვით ამ ადგილას უნდა აშენებულიყო ეგვტერი ამ ბებძოლების უკტაყოფის მიზნით. ვფიქრობ, რომ იქ არის განსულებული გმირები და ამიტომ ბუნებრივია სიმბოლურიცაა, რომ იმაგვის ქვია გმირთა სკვერი. დაახლოებით საათნახევარში საჩხერეში ბერა ივანიშვილის პირველი სოლო კონცერტი დაიწყება. კპირდები ამ სახელწოდებით მომღერლის ტურნეს სტარტს სწორედ საჩხერიდან აიღებს. კონცერტი უფასოა და ის ჩიხურა სტადიონზე გაიმართება. ბერა 15-მდე სიმღერის შესრულებას აპირებს ტურნეს. ფარგლებში კი სულ მომღერალი 10 კონცერტს გამართავს. ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთელი გააშუქებს დღევანდელ კონცერტს, თუმცა მანამდე ის პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება. თიკა, რა ხდება ამ წუთებში ჩიხურა სტადიონზე? ბერა სოლო კონცერტისთვის საჩხერაში ჩიხურა სტადიონზე მზადება დილიდან დაიწყო. ტექნიკური სამუშაოები თითქმის დასრულებულია. მაყურებელთა ნაწილიც უკვე მოსულია, როგორც ორგანიზატორები გვპირდებიან დღეს გრანდიოზული შოუგველის. ჩემთან ერთად დაიმყოფება პროექტის ერთ-ერთი ორგანიზატორი ბექანიკოშვილი, რომელიც უფრო დეტალურად გაგვიხსნებს კონცერტის შესახებ. ბექა, როგორი კონცერტია ეს დღეს მაყურებელთა? როგორც ხედავთ, განწყობა არის ძალიან მაღალი. როგორც აღნიშნეთ, ყველაფერი დასრულებისკენ მიდის. ტექნიკურად ყველაფერი კარგად გვაქვს.
ეს არის ახალი 6 პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეები. დაუბრუნდით დამასკო ანკარას ტერორისტების მხარდაჭერაში ადანაშაულებს სირიის რეჟიმის მტკიცებით. შეიარაღებული ჯგუფები ტერაქტების მოსაწყობად თურქეთიდან სირიაში თავისუფლად შედიან. სირიაში მიმდინარე სამოქალაქო ომზე ბაშარ ასადის მთავრობა პასუხისმგებლობას თურქეთის ხელისუფლებასაც აკისრებს. ასადის ხელისუფლება ანკარას ალ-ქაიდასთან თანამშრომლობაში ადანაშაულებს. ძიმებრალდება დღეს დამასკოში. საგარეო საქმეთა სამინისტროში გამართულ პრესკონფერენციაზე გაისმა. სირიის მთავრობის მტკიცებით თურქეთი მიამბოხებს საბრძოლველად ამზადებს და იარაღით ამარაგებს. Dangerous support by Turkey of the Turkey შეიარაღებულ ჯგუფებს და ტერორისტებს თანამედროვე იარაღით ამარაგებს ანკარა ეხმარება ტერორისტებს მათ შორის ალ-ქაიდას ტერორისტებისთვის თურქეთიდან სირიაში შემოსვლა პრობლემა არ არის Giving each terrorist in the world including საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე სირიაში გაეროს საგანგებო წარმომადგენლად ალჟირელი დიპლომატის ლაჰდარ იბრაჰიმის დანიშნვასაც გამოეხმაურა we accept his appointment and we are კაიროს ახალი დესპანი ჩვენთვის მისაღები ფიგურაა იმედი გვაქვს რომ ერთობლივ მუშაობას შევძლებ დამასკო თანამშრომლობდა არაბთა მისიასთან და გაეროს დამკვირვებლებთან ბატონი იბრაჰიმის სურვილის შემთხვევაში ამ თანამშრომლობას გავაქცევთ ოპტიმისტი ვარ და მჯერა რომ სირიის კრიზისი დასრულდება ამ ოპტიმისტური განცხადების მიუხედავად მთელი ქვეყნის მასშტაბით საბრძოლო მოქმედებები გრძელდება სამთავრობო არმია ალეპოში გამაგრებულ მეამბოხეთა პოზიციებს ავიაციით, артиლერიითა და ჯავშან ტექნიკით უტევს. ასადის ტანკების შესაძლებლად მიამბოხეები ნახმწორცნებს იყენებენ. გაერო კი ირანს ასადის რეჟიმის შეიარაღებაში ადანაშაულებს ბრალდებებმა ნიუ-იორკში უშიშროების საბჭოს ხდომაზე გაიჟღერა თეირანი ეწინა აღმდეგება გაეროს რეზოლუციას, რომელიც ირანს იარაღის ექსპორტს უკრძალავს და უშიშროების საბჭოს აძლევს უფლებას, რომ დიპლომატიური და ეკონომიკური სანქციები გამოიყენოს. დოკუმენტი გაეროს სამხედრო ინტერვენციის შესაძლებლობასაც უტოვებს. გაეროს უშიშროების საბჭოს წევრებმა სირიაში შექმნილი ჰუმანიტარული სიტუაცია მწვავედ შეაფასეს და ძალადობის გაზრდის გამო შეშფოთება გამოთქვეს. პარალელურად ალეპოში ბაშარ ასადის მხარდამჭერების დემონსტრაცია ჩატარდა. აქციის ამსახველი კადრები უკვე გაავრცელა სახელმწიფო ტელევიზიამ. დამასკოში, ალეპოსა და დერაში შეერაღებული დაპირისპირება ჯერ ისევ გრძელდება. ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების მონაცემებით, მარტო გუშინ მსხვერპლის რაოდენობამ 250-ც მიაღწია. დაღუპულთა უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეა. მედიის ინფორმაციით, სამთავრობო ძალებმა მეამბოხეებს დიდი ოდენობით იარაღი ჩამოართვეს. სახელმწიფო ტელევიზიამ ამ პროცესის ამსახველი ვიდეო კადრებიც გაავრცელა. ამერიკაში საპრეზიდენტო მარათონი გრძელდება პრეზიდენტობის რესპუბლიკელმა კანდიდატმა მით რომნი მორიკი წინა საარჩევნო შეხვედრა აიოვაში გამართა. რომნიმ ამომრჩევლებს მოუწოდა ბარაკ ობამას მხარდამჭერებს აზრი მის სასარგებლოდ შეაცვლებინენ. რესპუბლიკელი კანდიდატი მოსახლეობას დაპირდა რომ გამარჯვების შემთხვევაში მისი ეკონომიკური პროგრამით ქვეყანაში დამატებით მილიონი სამუშაო ადგილი გაჩნდება. წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში რომნი აიოვაში უკვე მეხუთედ ჩავიდა. მომდევნო კვირა სწორედ აიოვაშია დაგეგმილი რესპუბლიკური პარტიის ხრილობა სადაც რომნი პრეზიდენტობის კანდიდატად ოფიციალურად იქნება დასახელებული. საპრეზიდენტო არჩევნები ამერიკაში 6 ნოემბერს გაიმართება. სამხრეთ კორეის დედაქალაქის ქუჩებში ათასობით ფერმერი ქალი აქციას მართავს. ისინი ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას აპროტესტებენ. ფერმერები მიიჩნევენ, რომ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობა სამხრეთ კორეის სოფლის მეურნეობისთვის დამღუპველი იქნება. სეულსა და პეკინს შორის მაისში დაწყებული მოლაპარაკებები 2 წელიწადს გაგრძელდება. შეგახსენეთ, რომ ჩინეთი სამხრეთ კორეის ყველაზე დიდი სავაჭრო პარტნიორია და ექსპერტების აზრით ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ბრუნვა 2015 წლისთვის $300 მილიარდს მიაღწევს. ყაზახეთის პრეზიდენტის პირველი ოფიციალური ვიზიტი ყირგიზეთში ნურსულთან ნაზარბავი და ალმაზბეკ ატამბავი ბიშკეკის პრეზიდენტის სასახლეში ერთობლივი ენერგეტიკული პროექტების განხორციელებასა და საინვესტიციო ფონდების შექმნაზე შეთანხმდნენ. ხელი უკვე მოეწერა 4 მასშტაბურ პროექტს. ერთობლივ საინვესტიციო ფონდში ყაზახეთის პირველი შენატანი კი $100 მილიონი იქნება. სამხრეთ აფრიკაში პოლიციასთან დაპირისპირების შემდეგ დაღუპული პლატინის მაღაროს 44 თანამშრომლის ხსოვნის პატივსაცემად მემორიალი აღმართეს. ცერემონიაზე მივიდნენ პოლიტიკოსები, რელიგიური ლიდერები და ათასობით მოქალაქე. პრეზიდენტმა იაკობ ზუმამ გამოსვლისას თქვა, რომ იურიდიული კომისია ყველა დანაშაულს გამოააშკარავებს. შეგახსენებთ, რომ დაპირისპირება ლონდონის პლატინის მაღაროში წინა კვირას მოხდა.
პოლიციამ საპროტესტო აქციაზე გამოსულ მუშებს ცეცხლი გაუხსნა. ჰაიტის ყველაზე ცნობილი ნაგებობა მალე განახლდება 2010 წლის დამანგრეველი მიწისძვრის შედეგად განადგურებული პრეზიდენტის სასახლის აღდგენითი სამუშაოები უკვე დაწყებულია. ქვეყნის ლიდერმა ამის შესახებ ინფორმაცია კონძულის მცხოვრებლებს პირადად მიაწოდა. შეგახსენებთ, რომ 2010 წელს მიწისძვრამ ჰაიტიზე 250,000 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. მილიონობით ადამიანი კი უსახლკარო დატოვა. ახალი 6 ამი დასრულებულია, მე დაგემშვიდობებით 21 საათზე კითხვით თავის საინფორმაციო გამოშვებაზე.